ამბების რეალური შეფასება. გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. Radio Georgian Times-ის ეთერში რეალური პოლიტიკა. მალხას გულაშვილთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და ჩვენო მაყურებელო. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვისმენთ და გვიყურებთ. შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ და უსმენთ გადაცემას რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან ერთად, რომელიც ყოველ ხუთ შაბათს 18:30 წუთზე იწყება. დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი გიორგი ვოლსკი. და მოგესალმებით ბატონო გიორგი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ ჩვენთან მობზანდით გადაცემაში. გადავიდეთ რეალურ პოლიტიკაზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა. გადავიდეთ. ძალიან ბოლო პერიოდში განსაკუთრებით იგრძნობა, რომ აი ნებისმიერი უბედური შემთხვევა, ნებისმიერი კრიმინალური მოვლენა რატომღაც იძენს პოლიტიკურ ხასიათს. ეს მართლა ესეა თუ უბრალოდ რაღაცა გამრუდებული სარკეების ტყვეობაში ვიმყოფებით? ხა ჩვენ ასაკრილო ყოველ დღე ინტენსიურად ყოველ შემთხვევაში ვაანალიზებთ კრიმინოგენულ ვითარებას, ცალკეულ ფაქტებს, პოლიტიკოსებიც ასაკრილო გამოძიებაში არ ვერევით, იმიტომ რომ ხა ყველა ექსპერტი გახდა უცებ, რა გამოძიებაც იციან, რომელმა წავიდეს. ეპიდემიოლოგები რჩებიან, ექსპერტები კრიმინოგენულ ვითარებას, ყველაფერთან დაკავშირებით თქვა კომენტარები. მე ვფიქრობ, რომ თქვენი საკმაოდ უკვე პოპულარული რადიო და ეს ჩართვა, ვიდეო ჩართვა, ხო, და არის მსმენელი თქვენი და მაყურებელი ის ხალხია, ვისაც აინტერესებს თემები და ვთქვათ, არა აქვს თავისი ესეთი პოზიცია ჩამოყალიბებული, რომელსაც ვერანაირი ჩვენი კომენტარით ვერ შევცვლით. ეგ რატო დავიწყე ამით? იმიტომ რომ ერთმა ჩემმა მეგობარმა დაწერა Facebook-ში ამასინათ, რომ რაც არ უნდა თქვან გარკვეულმა ადამიანებმა, მედია საშუალებები ქონდა მხედველობაში, იმდენად შეუძლიათ გადაუხიოთ ყოველგვარს ნეობას, ცდილობას, ვთქვათ, შეურცხვევა მიაყენონ შაქარაშვილის ოჯახს, დედას მაგალითად, ხო? რომ არაინტერესებთ საზოგადოებრივი აზრი ამასთან დაკავშირებით, ვინაიდან არსებობს გარკვეული საზოგადოებრივი აზრი, რომელიც მათ ფორმატში ჯდება და იქიდან არ გადიან. ანუ გარკვეული მასა შეიქმნა ადამიანების, ახ დიდია თუ ცოტა ამას არჩევნები გვიჩვენებს, რომელიც ყველა შემთხვევაში, რაც არ უნდა ფაქტი დაუდო წინ, ყველა შემთხვევაში არის ერთ აზრზე. აქედან გამომდინარე პოლემიკას, ან ჩვენს თუნდაც საუბარს, მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღების საშუალება. და რატომ ვერ ხდება ამ ადამიანებისთვის რაღაცა უფრო დასწრება პროცესის? ანუ ხო იცით, რომ ნებისმიერ კრიმინალურ ამბავს გაუკეთებენ პოლიტიზირებულ შეფუთვას თქვენი ოპონენტები, ეხლა ეს უკვე თვალნათლივ ჩანს, ამას არ უნდა დიდი ახსნა გამარტება. და რატომ არაკეთებთ ისეთ დამსწრებ ნაბიჯებს, ანუ რატომ არასწრებთ სიტუაციას, რომ პირიქით თქვენ დაასწროთ პროცესებს და თქვენ გამოაჩინოთ, რომ იმეებს არ ქონდეთ სალაპარაკო აი ეს მიმართ? კარგი შეკითხვა, ხო არის ეგეთ პოპულარული გამოთქმა, კარგი შეკითხვა. თქვენს კარგად გესმით, რომ ჩვენ პოლიტიკურ ასპექტში ჭრილში რომ დავიწყოთ, მეტომენტ ხელისუფლებას თუ წარმოადგენ და ისედაც ახლა ჩვენ განსხვავდებით, ხო, რაღაცით ერთმანეთისგან. განსხვავდება პირველ რიგში იმით, რომ იმ ადამიანებს, ვისაც უნდა პოლემიკაში შეხვიდე ვისთანაც, იმათ შეუძლიათ, თუ კი რესურსი გააჩნიათ ხელისუფლებაში ყოფნის მართვის რესურსი, თუ ჩაიგდეს ხელში, შეუძლიათ, რომ ჩვენი შვილები დაიჭირონ და იმისათვის, რომ მათ აქტიურ მშობლებს ზე გავლენა მოახდინონ, ჩააგდონ უკიდურესად იმ მდგომარეობაში. ჩვენ ეს არ შეგვიძლია. ეს მორა იგივე გამიკეთეს, ხო, თქვენს გარდ გახსოვთ, ჩემი შვილი დაიჭირეს ჩემთან ერთად. ეთქობა მაგიტომ მაგრამ კიდევ ბევრი შემთხვევებია. ეს მორალურ მხარეს რაც შეეხება, არა კიდე მეორე მხარე, ბავშვი, ეს არის პროფესიონალური მხარე. მე ვერ დავიწყებ შეფასებას, ვერ გავხდები ეპიდემიოლოგი, ვირუსოლოგი, გამოძიების ექსპერტი, სისხლის სამართლის ექსპერტი, მხოლოდ იმისათვის, რომ იმ უზნეოს დავასწრო
და თქვა ის რაც მე არა თუ არ მეხება. მეხება, მაგრამ პროფესიონალურ შეფასებას ვერ მივცემ. აქედან გამომდინარეობს ეს არის პასუხი თქვენ შეკითხვაზე. შემიძლია გავაგზელო კიდე ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ვისაც ეხება, იმან რომ დაასრულოს პროცესი არ შეიძლება? დაუშვათ აი შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს ბრიფინგი მოაწყო, გააკეთა განცხადება, ხო? ხო შეიძლება ეს ცოტა ადრე გაეკეთებინა ესეთი ტიპის განცხადება, რომელიც ამ ჭორების გავრცელების და სიცრუის მანქანის ამუშავება შეუშლიდა ხელს. ხო, მაგრამ რა მოიგეს სიცრუის გავრცელება? თქვათ ის მოიგეს აი გოში მქონდა ხალხს უშლიან ნერვებს რა ხო იგეს ახლა გასაგებია გასაგებია ნერვებს უშლიან მათი პროფესიაა იცით როგორ არის ასე რო უყურებ საინფორმაციო საშუალებებს ბოდიშით რო გაწყვეტინებთ ასე მგონია რომ უყურებ რაღაცა საშინელ რაღაცა უჟასების ფილმს უჟასების ფილმს ახლობით ეგეთი შეტანა ხო რო აპოკალიფტური სიტუაციის დახატვა რეალობათა ფილმს უყურებ რა რო აი რაღაცა კატასტროფა ხდება ყველა რა ხდება ეს აი ესეთი თემა თვითონ Facebook-ში რო დააკვირდეთ Facebook-ი მაგითაც კარგია რომ გარკვეულ სოციოლოგიურ კვლევას შეგიძლია ჩაატაროთ როდესაც ესეთ თემას დებ პოსტად მაგალითად აქ აი მოწონება, გავრცელება, პოლემიკა, კომენტარების რაოდენობა აი როგორ გითხრათ, 100-ჯერ უფრო მეტია, ვიდრე ვთქვათ, რომ დადო ვთქვათ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ახალი საწარმო გაიხსნა და ასეთი 600-მდეა რა. ახალი საწარმო, რომელიც ხალხს ასაქმებს და რეალურად პროდუქციას უშვებს ისეც, რომელიც გადის ექსპორტს. ხო, ამასთან დაკავშირებით შეიძლება იქ რაღაცა 100-მდე ავიდეს. მოწონება, გაზიარება და ისიც კიდე მეგობრებს უნდა დაურეკო, რომ უთხრა, რომ ნახეთ ეს საინტერესო ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, გუშინ მქონდა რაღაც მიმოწერა ერთმა, როგორც ჩანს, ახალგაზრდა მომწერა, რომ აი როგორ აპრავებთ ესეთ საქმეებს და როგორ გძინავთ და თქვენ ამხელა კაცი და რაღაც. Ну, იქ მე თქვენი ნაციონაცკოცური ის მე არ მაინტერესებს პოლიტიკა ვითომ. ну უკვე ჩანს რა აინტერესებს ეგ ერთი და მეორე არის თემა რომელიცაც გეუბნება ახალგაზრდობაზე ეს ყველაფერი გათვლილი დამავიწყდა მე თქვა თავი სამიზნე ამ ინფორმაციის არის ახალგაზრდობა რომელსაც ემოციური კავშირი არ აქვს თქვა 2012 წლამდე რაც ხდებოდა აი ცოტა დრო თუ მე ამას გავაგზელებ თუ შეიძლება ამ თემას რა და მწერს რომ მე არ ვიცი ახლა მე მერხთან ვიჯექიო როდესაც ეს ხდებოდა და მე ახლა ვითხო, რა სითხო? თქვა შაქარაშვილის თემას. როგორ შეიძლება რაზნეობით უნდა მოითხო შაქარაშვილი? არასწავლებენ სხვათაშორის გვირგლიანთან შაქარაშვილის. გვირგლიანთან, ხო, გასაგებია, აი ეგ არის. ხო, ნუ მივხვდი უკვე რომ სამწუხარო ფაქტთან მაქვს საქმე, რომ ეს ახალგაზრდა უკვე რაღაც გარკვეული გეგმის ნაწილია, თვითონ მონაწილეობს შეგნებით. და აქედან გამომდინარე მე ყველაფერზე პასუხი გაეცემა ყველაფერს. იგივე ვთქვათ ბიზინა ივანიშვილის სახლთან მიმდინარე რაღაც აქცია, რომელშიც ახალგაზრდები ვთქვათ ჩემ სურათს აჩვენებენ და ეს ის კაცია, ვისაც არ ენაღლება თუ მაგდაგვარი რაღაცა რუსეთი რო ოკუპაციას აკეთებს საქართველოს ტერიტორიაზე. არ ენაღლება? არა, ეხლა როგორი რამეა, ეს ფაქტობრივი მასალა რომელიც არსებობს. სულ რო არ მეღო მე ამ პოლემიკაში მონაწილეობა, ის უნდა აინტერესებდეს ახალგაზრდა ადამიანს, ძველგაზრდასაც, მაგრამ ძველებმა იციან კარგად. ეხლა უყურეთ რა ხდება. დანაშაულ კრიმინოგენურ ვითარებასთან დაკავშირებით. სამჯერ მეტია დანაშაულებათა გახსნა. რაოდენობა 2012 თქვათ 4-12 5-12 ერთი და იგივეა რაც 13-19 ჩვენი პერიოდისგან 12-19 ეს წლები რო შევადაროთ ერთი და იგივეა მაგრამ გახსნა მეტია და თანაც დანაშაულებათა დანაშაულებებში ჩვენთან ჩვენ პერიოდში აღირიცხება ოჯახური ძალადობა, ქალთა მიმართ ძალადობა, წვრილმანი ქურდობა, რომელსაც საერთოდ არც ხსნიდნენ საქმეს ამასთან დაკავშირებით და იყო ეს ტენდენცია ფაქტია, ეგ ვიცით ყველამ. მაგრამ რაც შეეხება მძიმე დანაშაულებებს სამჯერ ნაკლებია. რაც შეეხება ჩვენ საერთაშორისო პოზიციებს, ჩვენ გერმანიასთან ერთად ვართ პირველ 20-ში ყველაზე ნაკლები ყველობის დანაშაულით. აი ახლა, მაგრამ ვიყავით 99 ადგილზე, მსოფლიოში. ეს ყველაფერი გასაგებია, მე ძალიან კარგად მესმის, მაგრამ
საზოგადოება სხვა სურათს ხედავს. ხედავს, რომ აი ყოველ დღე ხედავს, რომ აი ერთი გამომძიებელი, ადვოკატი გამომძიებელი, ადვოკატი გამომძიებელი, ადვოკატი შაქარაშვილი, რაღაცა, ანუ ისეთ სურათი იქნება, რომ თითქოს რაღაც კატასტროფა ხდება. ის ამალი არის ის, რომ 4 ტელევიზია ქონდა ნაცებს, 4 ტელევიზია. თქვენ ერთი და ეგევე ბზოლას ამ თქვენ ოპონენტებს. ხო, ნახეთ, თქვენ დაძაბავს ცდილობთ მე მასში, თქვენ საუბრის მაგრამ რატო ცდილობთ? მე ვარ ლოგიკური კითხვებს. ხო, ლოგიკური კითხვები აქვთ ეს ადამიანებს, მაგრამ იმ ადამიანებს მიმართავ. აქ იმიტომ ვარ. თქვენთან იმიტომ ეხლა რეკლამაა და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია რეალური პოლიტიკა. დაგიბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო და ჩვენო მაყურებელო. ბატონო გია, არჩევნები საერთოდ ჩატარდება? არჩევნები ჩამომდინარე იქიდან, რომ მეორე ტალღის რაღაცა სიმპტომატური გამოჩენას ხედავთ რაღაცა ეპიდემიოლოგიური დამძიმების ფონზე. ამ თემას თუ გავაშვით, შეიძლება ამ თემაზე გადავიდეთ. არა, თუ ეს თემა დაამთავრე, დაუბრუნდით რა კითხვაც იყო დასმული და თუნდაც გაანებეთ. კი ბატონო, კითხვაზე ვერ ამოვწერე. მე მინდა თქვენ მაყურებლებს და მსმენელებს უთხრა ერთი რამ. შეუერაღებელი თვალეთ ჩანს, როგორც ეტყვიან, რამოდენიმე ძირითადი მიმართულება, რაც ჩვენმა ოპონენტმა აერჩია. და რატომ? პირველი, იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი საერთაშორისო რეიტინგი, სადაც საქართველოს წინარ გადაინაცვლა სულ მცირე 20 საფეხურით. რაც შეეხება მკვლელობების რაოდენობასთან, ჩვენ მსოფლიო მონაცემებით წინ გადავინაცვლეთ დაახლოებით 50 საფეხურით. რაც შეეხება მძიმე დანაშაულებებს და მithumetes თუ მათ გახსნასაც ავიღებთ ხელულობაში, აქ არის სადამამიწა შედარება იმისი, რაც იყო და დღეს რა მდგომარეობაც აქვს. რაც შეეხება აღქმადობას აი ამ შემთხვევაში, თქვენ რაცა თქვით, ეხლა ამას რა რეცეპტი გამოუწეროთ, ამაზე თუნდაც გავაგზავნოთ საუბარი, მაგრამ აღქმადობა გაცილებით მეტია დღევანდელობაში. მაგალითად, თუ 2004-დან 2012-მდე სულ 4 ტელევიზია იყო, რაც მოუწებლობდა თელ ქვეყანაში, საქართველოში ამ კრიმინალურ შემთხვევებს ეთმობოდა 3-4 წუთი, ეხლა კონკრეტული ტელევიზიები, კონკრეტული საავტორო განაცემები, ახალი ამბები არის მთლიანად ამაზე ორიენტირებული. ეხლა გეტყვით რა ხდება, რატოა ეს, რატო შეიქმნა. პირველი საკითხი არის ის, რომ თქვათ ვერ მოგვერია ფაროსანა, ძალიან დაგვაზიანა, მაგრამ ვერ მოგვერია. ხო, აჯანყება ვერ მოხდა. მეორე, ვერ მოხდა ის, რომ დაკეტილიყო ბაზრები, რუსეთის ბაზრები და პრაქტიკულად კახეთი, ქართლი, აჭარა, რომელიც საექსპორტო პროდუქციას აწარმოებს, მოხდარიყო აქ კოლაფსი. ახლა რუსეთსაც ვალდებულებები აქვს საერთაშორისო სავაჭრო ორგანიზაციასთან და მათთვის ეს ფორმატი გარკვეულ პოლიტიკურ დივიდენდს წარმოადგენს, თვითონ კარგი ნაწილსაც აჩვენებს. ეს სიღრმისეული პოლიტიკური თემაა, ოკუპანტია, ოკუპანტი, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ აი ამ ჭიდილში მან ეს მიმართულება აერჩია, იმიტომ რომ საერთაშორისო თანამეგობრობიდან კიდევ მეტი ზოწოლა არ განიცადოს, იმიტომ რომ ოკუპაციისთვის საკმაოდ სერიოზულ პოლიტიკურ და ეკონომიკურ ფასს იხდის. ეს ეს თემა. ეს არის თემა, სოციალური თემა, რომელსაც სოციალური პაკეტი ხალხი ხედავს, რომ ადამიანის სახლში უწევს, უკვდება და რა აქვს აუცილებლობა, რომ სახლი გაყიდოს. მესამე თემაა სასამართლოებითაც ვერ მოაწყეს აჯანყება, გადატრიალების დონეზე იყო დაგეგმილი და რომ დაენახა, რომ იმ სასამართლო ნომერის თუნდაც თვითონ დააკომპლექტეს, ამ სასამართლომ არ მიიღო ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც გაუნებელ ყოფდა მაგალითად რომელიმე კანონს, თქვათ, საარჩევნო თემაში ჩაერეოდა, გამოიტანდა გადაწყვეტილებებს ისეც, რომელსაც რეზონანსი ექნებოდა და პირიქით იქით სააკაშვილი გაასამართლა. უსაფუძვლოდ არ გაუსამართლებია, მაგერ უკვე სტრასბურგიდან ჩამოვიდა 53 საქმე, რომელიც მიუთითებს, რომ იმ დროს იყო მკვლელობები,
სახელმწიფოს მიერ ჩადენილ კლუბებზე ცალკეა კიდე სალაპარაკო. იყო წამება, იყო არასწორი სასამართლოს და ხელისუფლების სისტემის გაერთიანება ერთი კონკრეტული ან კონკრეტული საქმეების წინ თან დაკავშირებით. ერთი ვანომერაბეშვილის იმიდან რა ქვია, საყენიდან გაყვანის საკითხი რო აიწია და აღარ ჩამოწიეს და ბლა და თქვენი შეკითხვა სწორედ მაგეთ მიდის. რომ როგორ სტრასბურგი ამტკიცებს, რომ გირგვლიანის საქმეზე უფრო მძიმე საქმეები ვერც წარმოგვედგინა რა შეიძლება იყოს, ხო? ამდენ მე გირგვლიანის თემას კი არ ვამცირე, ეს იყო თვითონ აპოგეა და მონუმენტია იმისი. იმ ხელისუფლების რაც ჩვენ ყავდა. სულ თავს ვიმართლებ რაღაცნაირად რომ ვინმე არ მომედაოს. არა, საფლავზე ქვა არის გვირგვლიანის საქმე იმ ხელისუფლების. გასაგებია, მაგრამ ეს თემა რაც შეეხება აი ამ სტრასბურგის ბოლო გადაწყვეტილებას, მათ შორის რუსთავი ორის თემამ გადაფარა, თორე იმ საქმესთან ერთად წამების თემაც იყო. ჩამოსული კონკრეტული პიროვნების. ასე რომ აი ეს მონაცემ, მოდი ჩვენ ავიღოთ ჯერ რა რასთან გვაქვს საქმე რა მონაცემებთან. მერე მეორე საკითხია, ვერ შემოვარდნენ პარლამენტში. ნუ დაშავდა სამწუხაროდ აი მთელი ცხოვრება რო გულზე ჭრილობად გამყვება ის რაც დაშავდა, მაგრამ სახელმწიფო სისტემური დანაშაული არ ჩანს. ვერ გამოჩდება ის რაც ოთხი კაცის კვლელობა გამოჩდა 2011 წლის 26 მაისს. იმას შეიძლება ცალკე გადაცემა მიუძღვნათ. საერთოდ იმხელა კონსპირაცია მეჩვენება მე ამ 26 მაისში და განგებ გააკეთეს რომ მოსპობილიყო ყველანაირი ოპოზიციური პარტია. ნინო ბორჯანაძის ჩათვლით. ეხლა там гереус тема და რაღაცა ძალიან საინტერესო თემაა რა თვითონ რაც ანზორიკოს და იმას ხო ამას დაუბრუნდეს ეხლა ეს მონაცემია იმიტომ არის ნინო ბურჯანაძე რო იქ დაჭდა იმ მაგიდასთან და დღეს ანზორი მაძლევს გუშინ შეკვა და რატო შეკითხვას რატო გთვლი ერთ კლასტერად აი მაგიტო და შეიკრიბა გუნდი, რომელმაც გადააოს უცხოეთში ვერ გაიტანეს, ვერ დაგვიწესეს სანქციები უცხოეთიდან. ვერ მოიგეს ფრონტერას თემა. და ეხლა რა უნდა ქნან? ერთად ეპიდემიის დროს ვერ გახსნეს საზღვრები, რასაც ეხლა ეპიდემიაზე ცალკე მინდოდა მეთქო, მაგრამ ხან დაიწყეთ ვიტყვი. ეპიდემიის დროს არ დაინგრა. რასაც ელოდებოდნენ. ექიმებზე შეტევა არ გაამართლა, ექიმებზე შეტევა პირიქით იქით ვერ მე. მე თქვის რომ ჩვენ ექიმების ხალათებს ვეფარებით. Ну, ვერაფერში ვერ წავიდნენ წინ. აქედან გამომდინარე არის ორი გზა. ერთი რომ პოლიტიკის ძიმე სიტუაცია წარმოადგინო და თქვენ შეკითხვაზე კიდე პასუხი მაქვს, რომ აქ იმიტომ ვარ რო ბევრი მაყურებელი ყავდა სმენელი ქონდა. მე უამრავი საქმე მაქვს. რა თქმა უნდა. ხო და აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ მედია ვერ შეიბოჭა. ხო ამბობ, რომ მედია თურმე აღმოჩნდა, რომ ის არის კრიზისულ მდგომარეობაში. ეს საკითხები, რაც სემეკმა უნდა გააკონტროლოს, თქვათ, ის ენერგეტიკა კიდე ცალკია და კიდე ცალკეა ისინი კომუნიკაციები. გაყიდეს, მიყიდეს 50% კავკასუსმა მიყიდა აზერბაიჯანს. ეს არის სტრატეგიული მომენტი, იგივეა რაც სკენინგზე გაყიდო. ხო და აქედან გამომდინარე რეგულაციები შემოვიდა, ხალხმა უცებ გაიგო რუსია საქმე და ეს თემაც ჩაწყნარდა. იქეცნენ ამერიკულ კონგრესს, იქაც ვერ გაჭერს. რა უნდა ქნა? ეხლა აქედან გამომდინარეობს ერთი რამე ასპექტი, რომ ახალგაზრდებს, რომლებსაც ემოციური კავშირი არ აქვს იმ სისხლთან, რაც ჩვენ გამოვიარეთ 2012 წლებში, მათ არ უნახავთ ის მეომრები, რომელიც ბრძოლის ველზე დაყარეს სიცხეში, არ უნახავთ და არ აქვთ ამის ემოციური განცდა, ის ხალხი 208 კაცია მკვდარი, რომელიც არ გამოიყვანეს, არ უნახავთ ის, როგორ მოაწერეს ამ გამყიდველებმა ხელი დოკუმენტს, სადაც საქართველოს ბრალდება ეს საომარი მოქმედებების საკითხი. რა უნდა ქნან? უნდა მიაწოდონ ინფორმაცია, რომ ქვეყანა ინგრევა, რომ კრიმინალური დანაშაული. აი წაიკითხეთ ლოზუნგი ნუკ კლავთ თუ რაღაც. ხო, აქედან ამ ლოზუნგიდან გამომდინარე ალე თვით ლუსტრაცია. ანუ თავისთავად გაყიდეს, რომ აი ეს უნდათ და ამ დროს არა ვინ კლავს. მოხთა ისეთი უბედურება, რასაც გვია ადამიანის მით უმეტეს ახალგაზრდა ვარსკვლავ ბიჭუნას
მკვლელობა. ხო, ეგეთი თემა. ვერ აკიდეს შაქარაშვილის ოჯახს და მთავრობას შეთანხმებული მოქმედებები, რათა ეს მკვლელობა დაიფაროს. ეს უზნეობა კიდე რაღაცა. უჩინარი ხელი ფარველობდა თითქოს ამ მკვლელობას. თემა კიდე ცალკეა რა. იქაც სარალეძის თემასთან დაკავშირებით იყო უკმაყოფილებები, მაგრამ საბოლოოდ ყველა ხედავთ, რომ სამართალმა გარკვეულწილად თავისი სვლელობა და იმ კაცმანც გაიგო, რომ ვისთან აქვს საქმე. ხო? აი ეს ვერაფერი ვერაფერი ვერ მოხერხდა. ეხლა უნდა ქნან. ეხლა უნდა დაგარწმუნონ თქვენ ახალგაზრდების ხედან ამ სტუდიაში. თქვენ უნდა დაგარწმუნონ იმაში, რომ მეთოდები, რომლითაც ეგენი მართავდნენ ქვეყანას, ეს სწორი მეთოდი იყო. ანუ რეპრესიის და სადისტური მართვა იყო სწორე. იმიტომ რომ რა უნდა დაუპირისპირო ალბათ სტრასბურგიდან ჩამოსულ გადაწყვეტილებას, რომ ციხეში ისროდი უმისამართოდ და შვიდი აბსოლუტურად უნანაშაულ ადამიანი მოკალი. და ვაზეგაშვილის დედა დააჯინეს, ასლი ვერ მისცეს იმის კრიმინალური დასკვნის. აი ამ იმისი მოკლულის ბიოლოგიური შესწავლის და თავის ხელით გადააწერინეს იქ ტვინის ნაწილები სად იყო მისხმული, იქ რამდენი ჭირლობა ქონდა თავის შვილთან დაკავშირებით. ეს სადიზმი გამართლებული იყო იმიტომ ახალგაზრდებო გეუნებიან ესენი, მე განსაკუთრებით ახალგაზრდებს მიმართავ თქვენი მეშვეობით. ისინი არიან დღეს მაყურებლები, ძირითადად ამ ვიდეომ. და უნდათ ახალგაზრდები დაარწმუნონ იმაში, რომ სადისტური მეთოდი იყო გამართლებული, იმიტომ რომ თქვენ იყოთ დახოცილები და არ კლავდნენ. გაიყიდნენ აი ერთადერთი, ერთ-ერთი უბრალოდ იყოთ დახოცილები და არ კლავდნენ. გაიყიდნენ აი ერთადერთი, ერთ-ერთი უბრალოდ თავარი მიმართულება. მეორე მთავარი მიმართულება არის, რომ ჩვენ ვართ პრორუსული, ან რუსეთის ხელშემწყობი ხელისუფლება, რისი გადაფარვა უნდათ 30 გაყიდული რუსეთზე გაყიდული სტრატეგიული ობიექტები. ეგ ერთი და მეორე. მეორე 7 აგვისტომდე გვარწმუნებდნენ, რომ რუსეთი არ ხებულობს მონაწილეობას აი ამ დაჯახებაში. რატო გარწმუნდნენ? იმიტომ რომ რატო არ მიმართე უშიშროების საბჭოს? რო ეკითხები, ეუბნები, რომ არ არის რატო რუსეთი არ მონაწილეობს. რუსეთს არ აინტერესებს. მე უცებ რომ უნდა დაგავიწყონ მალხაც შენ, მე ყველა საჩურ უნდა დაგავიწყონ ის, რომ სააკაშვილი ივლისში რუსეთის წარმომადგენლის წინადადებით წავიდა ქალაქ მერანოში დასასვენებლად. ოფიცი ყველა მიცის, თვითონაც არ მალავს. წავიდა, ჩამოვიდა და თქვა, რომ რუსეთის ხინვალის რეგიონი არ აინტერესებს. რატომ შექმნა ის ადმინისტრაცია, როცა ამერიკელები და ევროკავშირი ეუბნებოდა, რომ უკვე დიდი რვიანის შეხვედრაზე განიხილება საკითხი და ჩვენ ამ თემას ჩავაგდებთ იმ კალაპოტში, რომელსაც ქვია მშვიდობიანი მოგვარება. ფული ჩადეს, $12 მილიონი დიდი ფულია ცხინვალის რეგიონისთვის. და იქ მთელი რიგი პროექტები დაგეგმეს. პირადად მე გავხსენი ბიზნეს ცენტრი შუა ცხინვალში. აი ეს თემები რო გადაიფაროს, უშრები საბჭოს არ მიმართეს. გამონთავისუფლებულ ადგილზე ჯერ ამას რო ისვრი რაკეტას, მერე რო გადაიღებ და მერე მთელ მსოფლიოს აჩვენებ და იძახებ თავზე არ დავსხმულო ხო? შენ ხო, შენ თავის წინაამდე გიქმნი, არ მithumetes არიყო იმის როლაც ხო საჭირო. მერე გადამალეს თქვენ ხაგაში ხო ბრძოლობს ჩვენი მინისტრი. ბატონო. თეთრი სამინისტრო იუსტიციის. წულუკიანი. წულუკიანზე მედის შეტევა რო ეგ არის ცუდი ადამიანი? იმიტომ რომ წულუკიანი გომელაურზე დაიწყეს შეტევა ძალიან აქტიური. ვიზე? გომელაურზე. ხე გომელაურზე. ხო, გომელაურზე დაიწყეს შეტევა, რომ აი კრიმინალური სიტუაცია ვერ აკონტროლებს და გადადგეს გომელაურზე. ხო. ხო, რეალურად რა რატო? ხო, კარგი, ისე რა ჩვენებს და ამას და ამ თემას ეხლა ამდენი ხნის ძიების მერე რაკეტის ნატეხები, რომლითაც გორი დაბომბეს, ეხლა იპოვნეს ჩვენებმა შემთხვევით სადღაც მიწურში. ხო და აქედან გამომდინარეობს ის მეორე შეტევა, რომ ვითომ ეს რუსული თემაა და იქნებ კონგრესი როგორ მეაიყოლიან. რაც შეეხება არჩევნებს, ვირუსზე მეტად საშიში დღეს არიან ის ადამიანები, ვისაც პერსპექტივა არ აქვთ და ცდილობენ
შემოიყვანონ უცხოელები პირველ რიგში და ჩვენი ახალგაზრდობა დააწმუნონ იმაში, რომ უსამართლოდ არჩევნები უნდა ჩატარდეს. მთელი არასამთავრობო ორგანიზაცია. ეს მიმართულება ძალიან აი ცალსახადზე იტყვია, რომ არჩევნები გაყალბდა, კვლევებს ჩაატარებენ, რომ მათი არჩევნები, ანუ მათი დათვლი სხვანაირი იყო, ეხლა სხვანაირი იყო. ანუ ყველანაირად ცდილობენ რაღაც რევოლუციური სცენარი შექმნან. გამოქვეყნდა. თქვენ რას აპირებთ ამას? გამოქვეყნდა ეხლა საერთაშორისო გამჭვირვალეობის და თავისუფალი არჩევნების კვლევა, რომ ჩვენ თურმე არ შეგვისრულებია და ზეწოლის ის არ მოხსნილა საშიშროება. ზეწოლის საშიშროება რას ტირ, როგორ რას ქვია არ მოხსნილა? არ იყო მოხსნილი მაგად დროს. ეხლა რა უნდა გააკეთო? ადამიანი გამოვა და იტყვის, რომ ზეწოლა სახორცე. ადმინისტრაციული რესურსი რას ნიშნავს? კახა კალაძე აშენებს იმ გზას თუ აშენებს ინფრასტრუქტურას, ხო? რა უნდა ვთქვათ, რომ ეს ჩვენ არ ვაკეთებთ თუ რა უნდა გავაკეთოთ? ვიშა აკეთებს უკრაინიდან. გასაგებ ჯერ ესეთი, ხო? მეორსეთი პრობლემებია ეკონომიკური, უსერიოზულესი პრობლემები შეექმნა მთელ მსოფლიოს. ევროპას მეორე მსოფლიო ომის მერე არ ქონია კრიზისის ეს დონე. იბათქა დაანგრეულია გერმანია. 5 წუთი გვაქვს დარჩენი და რამოდენიმე კითხვა მინდა რომ მოვასწრო კიდე, იმიტომ რომ იქნებ მოკლედ ძალიან აი არჩევნებზე მინდა გითხრათ, რა სიახლეებია მოსალონელი თქვენ საარჩევნო სიაში, მე გულისხმობ პროპორციულ საარჩევნო სიაში და მაჟორიტარების ასე ვთქვათ ხალხს ვინც დაასახელეთ როგორ შეაფასეთ? ხალხი ძალიან სკეპტიკური დამოკიდებულება ჯერ რომ თქვათ აიღო და ქალის როლი კარგად გაანალიზო პოლიტიკაში, აუცილებ ეს ქალს არ გულისხმობ საწამლოს რო გისხავს იქ პარლამენტის შენობაში, სკუნსებს არ გულისხმობ. არის კიდე რაღაც გარკვეული თემები, რაზეც მოვილაპარაკეთ, რომ წინასწარ ნოვიტყვით. მთავარი ამოცანა არის იყოს დამოკიდებული თავის ხალხზე, ამ დამოკიდებულებას გრძნობდეს და იყოს პროფესიონალი, თორე სიყვარული ძალიან ბევრ ხალხს აქვს. რა თქმა უნდა. გამკეთებელი უნდა იყოს საქმის და უნდა მოუგოს, კიდე ზოგი ამბავს, მე არ მაინტერესებს, მე მაინტერესებს. უნდა მოუგოს იმ ფანელ ძალას, რომელიც ეპოტინება. მაგრამ აი ჩვენთან სტუდიაში იყო სტუმრად სოსო ჯაჭვლიანი, რომელმაც მიმართა ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ ისეთ ხალხი არ შეიყვანოთ სიაში, რომ ორი კაცი არ იცნობდეს თავის გარშემო. ეგეთ ხალხს თუ არაპირებთ, რომ დააკომპლექტოთ შეფო. მე გეუბნებით, რომ სამწუხაროდ რაღაც თემებთან დაკავშირებით ვერ შევთანხმდით. პრინციპულად ვერ შევთანხმდით საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, ხულორდავასთან მაგალითად. და ორი კაცი და ეს რომ სამი ხლა კაფიგურალური გამოთქვა, მაგრამ მაგარი ეფექტური იყო თავის საქმიანობაში. არასწორად მოიქცა, ცუდი ნაბიჯი გადადგა. ამ თემასთან დაკავშირებით არ ჩაუღრმავდა მთავარ პრობლემას, რატო მოხდა ეს? რატო მოხდა ის, რომ აი ამ განწყობებს რაც იყო დაუპირისპირეთ ის, რომ ქვეყანა რო ჩაუგდო ამათ ხელში რაღაც პატარა ბერკეტი რომ ისე, აი ეს კონგლომერატი რა, რაღაც გაერთიანება, ეგრეთ წოდებული გაერთიანებული ოპოზიცია დააქცევს საქაურობა, ჯერა დედას აგინებდნენ ერთმანეთს. რა რეებს ეუნებოდნენ, რა დამოკიდებული ქონდა და ეხლა ვითომ შეხმატკბილებულები არიან. ესენ პირველი შემთხვევისთანავე ქვეყანას გააჩანადენ. იატაგანსლესავენ. ხო, იატაგანსლესავენ, საკვირველია. ხო, რა ჩაატყა. და აქედან გამომდინარე ვერგა ბევრი არა, მაგრამ იქნებიან ადამიანები, ვინც თავის პროფესიონალია, თავის პიროვნებიდან პროფესიონალია და ძალიან მალე მოიპოვებენ სიყვარულს. საერთოდ ოპოზიციას არჩევნებზე. თუ აქვს საერთოდ შანსი, აი მაქსიმალურად თელმა სპექტრმა რამდენი პროცენტი უნდა აიღოს? თელი ჩვენი გადაცემა, რაც საუბრობთ ახლა პირველი შეკითხვიდან ან ბოლო შეკითხვამდე, არის ის, რომ რატო აკეთებს ამ უზნეობას, რატო ჩადის ოპოზიცია? შანსები აქვთ დაბალი და იმიტომ. გეთახმებით, კიდოთ. და ეს ფაქტიურად ბოლო კითხვაა, რომელიც ჩვენს მეზობლებს შეეხება, სომხეთ-აზერბაიჯანს შორის ძალიან დაძაბა სიტუაცია და აზერბაიჯანულმა მედიამ და ზოგიერთმა დეპუტატმა გააკეთეს ჩემი საზრით ცოტა არაეთიკური განცხადება, როდესაც საქართველო დაადანაშაულეს სომხეთისათვის იარაღის მიწოდებაში. ამასთან დაკავშირებით თქვენი აზრი როგორია და საქართველოს რა პოზიცია უნდა დაიკავოს ამ კონფლიქტთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით მე მგონია, რომ პროვოკაციები გაგრძელდება ჩვენი მხრიდან, თუმცა აზერბაიჯანელები ასეთ პროვოკაციის გაგრძელებას არაპირებენ. აა რაღაც მანქანების სურათი მართლაც დაიდო, თმა ეს არნიშნავს, რომ იარაღი მიეწოდა ჯერ ერთი და მეორე, თქვენს მენელსაც მინდა უთხრა და მაყურებელსაც,
გამორიცხულია რომ ერთი ქვეყნის კონკრეტული ქვეყნის ტერიტორიაზე მithumedes ქვეყნების ტერიტორიების გავლით საბრძოლო შეერაღება გადაადგილდეს ისე რომ ამის შესახებ არ იცოდეს და ანგარიში არ ქონდეს ჩაბარებული საერთაშორისო თანამეგობრობისათვის სპეციალური ფორმებია რომელიც უნდა შეავსო ვერ მოხდება ეს ერთი მეორე საკითხი არის რომ სომხეთიც და აზერბაიჯანიც შეერაღს ყიდულობს და ხშირად ერთი და იგივე ქვეყნებისგან აქედან გამომდინარე ზიტო ჩვენი ქვეყანა იქნება გამოყენებული ჩვენი ქვეყანა ვერ იქნება გამოყენებული აქედან გამომდინარე არის საჰაერო გადაზიდვები და სხვადასხვა გადაზიდვები მაგრამ ეს არ ეხება ჩვენ ვერ ჩავერთვებით და ვერც გავაკონტროლებთ ხო ვერც გავაკონტროლებთ არა რასაც ჩვენ ტერიტორიას აცხება სახმელეთ თუ გადაადგილებას ამას გავაკონტროლებთ რა საჰაეროს გულის ხო საჰაეროს რა არის ისინი ვალდებულები არიან არა ჩვენ არამედ საერთაშორისო თანამეგობრობას მეაწოდონ ინფორმაცია რომ იყიდეს რაღაცა და მოდის მათთან ესა და ეს ტვირთი საერთაშორისო თანამეგობრობა ვერ დაუშლის ვერც ერთს ვერც მეორეს იმ ლიმიტებში ეს არის სოფლიო ბიზნესია და გარდა ამისა პოლიტიკა იმიტომ რომ ეს ბიზნესი არ გადავიდეს იატაკქვეშ და კონტროლირებადი იყოს. მეორე საკითხია, სურვილი არ უნდა ქონდეს ამიერაღის გამოყენების. და ამიერაღის გამოყენებას წინ უძღვის ყოველთვის რაღაც გარემოებები. მე ვფიქრობ, ახლა რთული ვითარებაა, იცით? როგორ არის, ახლა შეეცდებიან ჩვენი ოპონენტები და ეს კონკრეტული გაზეთები შემიძლია დავასახელო, რომ ეს თემა აზერბაიჯანელებისთვის მიწოდება ინფორმაციას, რომ ჩვენ სომხებს ვეხმარებით, სომხებისთვის ინფორმაციას მიწოდება, რომ ჩვენ აზერბაიჯანთან ესეთი სტრატეგიული ურთიერთობა აქვს. სახელმწიფოს ხელი ხوار ურევია. მესამე სახელმწიფოს ხელი ურევია ყველაფერში და იცით პარალელურად მიმდინარეობს რუსეთის ინტერესების რეალიზება კავკასიაში. იმ დესტრუქციასთან, რასაც ჩვენი ოპონენტები ეწევიან და თუნდაც ამ ეთნიკური შოვლის გაღვივების თვალსაზრისით. დიდი მადლობა ბატონო, კი არაჩვეულებრივი ინტერვიუ იყო, ჩემს აზრით კარგი გადაცემა იყო, ჩვენს მსმენელსაც და მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ მოეწონათ. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. ძირფასო რადიო მსმენელებო და ჩვენო მაყურებლებო, გემშვიდობებით დროებით მომავალ ხუთშაბათამდე. მოვლენების რეალური შეფასება. გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში. რეალური პოლიტიკა. მალხას გულაშვილთან ერთად.